დიდი ღომში ვაქირავებ ამ ძალიან მაგარ თანამედროვე სახლს. ახლა გაჩვენებთ. ესე არის დიდი ცენტრალური კარები შემოსასვლელი. მაგ სამანქანე, იქით ჩვეულებრივი კარები. აქ ეზოს ვაპირკეთებ, გამწვანება ასე შემდეგ რაღაცებს ვაკეთებ და მოდით აქედან შევიდეთ, ანუ თუ რა გვხდება. ძალიან მაგარი ადგილია მირიან მეფის ქუჩიდან 200 მეტრში. მეტროც ინიშნება, რა თქმა უნდა, ტრამვაი. ეგ დიდი საქმეა. იმედია იქნება მართლა და ეს მეტრო რო გაკეთდება, აი როგორც ნახაზში ვნახე, ზუსტად აი ეს სახლიდან გახვალ თუ არა, მანდ იქნება მეტრო. მოკლედ, მოდით სახლზე ვისაუბროთ ახლა ამ დროს. აი ესეთი დიდი თანამედროვე სახლი მაქვს. ძალიან მაგარი სახლი არის, სამსართულიანი თავის ტერასით, თავის დიდი ეზო, ერთი 17 მანქანას გააჩერებ, ოფისები რო იყოს, რაღაცა რო იყოს, გარეთ ხო ეზო გაქვს. შიგნით ხო ეზო არის და გარეთაც სახელმწიფო მიწა არის და კაროჩე მოკლედ მანქანის გაჩერების, პარკინგის თემები ვაფშე გამორიცხული და აი რაღაც დისკომფორტი რო შეგექმნათ მაგაზე საერთოდ გამორიცხულია. მოკლედ ყველაზე მაგარი, ეხლა ნახეთ ვინ დამეხმარება ამ თემაში რა. აი სახლი არის ესეთი თანამედროვე, მაღლა ეხლა პატარა, ძალიან პატარა ჭაღი დავკიდე, ანუ აქედან ჩანს ძალიან პატარა, თორე ოთახში ნორმალურია, მაგრამ აი ეს დიდი ჭაღი რო დაეშვას, ძალიან უფრო მაგარი იქნება, მაგრამ ამ ეტაპზე თავისი ფუნქცია აქვს რა. იმიტომ რომ სულ განათებები, აქ ლედ განათებები და 1000 ისინი კეთდება რა. მოკლედ სახლი არის სამსართულიანი, ბოლო დონის რემონტით გვბარდებათ. ეხლა მხოლოდ და მხოლოდ დარჩენილი არის აი აქ მეტლახის დაგება. მორჩა, მეტი არაფერი აღარ არის ამ სახლში გასაკეთებელი რა. ეს საბანოების იყო დასრულებული, ნახეთ რაღაც სხვა ვიზუალზეა და რაღაცა. ანუ მაქსიმუმ მინდა ეს სახლი რომ დავამთავრო, მეგობრებო. აი სულ ყველაფერი დაჟე ავეჯი ტექნიკით რომ მოვაწყო თქვენ გემოზე. ერთი თვე აგვისტო ხო არის ეხლა? აგვისტოს 24-ია და მაქსიმუმი აი სექტემბრის დაჟე რომ მოუმატო ტემპი სექტემბრის 15-ში ჩაგაბარებთ ყველაფერს რა, ერთი თვეც არ მინდა. ეს დიდი სახლია და ვინ გამაქირაებინებს, აი ნახეთ როგორი მოთხოვნა მაქვს. მთავარი არის რომ გადამხდელი უნარიანი იყოს თორე დანარჩენი ხო? დანარჩენი. ის თემა რომ უცხოელი იქნება, ის იქნება 700 კაცი იცხოვრებს, 30 კაცი იცხოვრებს, რაც არ შეზღუდვა არ მაქვს. ძაღლი ეყოლება, კატა ეყოლება თუ რაც გინდა ყავდეს, შეზღუდვა არა მაქვს არაფერს. ისე შეკიდული ჭერები დარჩა, რომელიც აქ უცბად წამებში გაკეთდება. აი ეს დიდი მაგარი ვანა ტუალეტები. აუ, კაროჩე ყველაფერი მაქვს იდეალურად რა, მას თავის გარდირობის ოთახი. ანუ ყველაფერი მაქვს იდეალურად გაკეთებული ამ სახლში რა. აი გადაყოლილი ვარ ამ სახლზე და მინდა რომ გავაქირავო და თუ ვინმე იცით რომ ვინც დამეხმარება ესეთ მაგარ სახლის გაქირავებაში. ნახეთ რა სახლია რა. აქედან სლაიდური გაღებები და ასე შემდეგ. ეს ვანა ტუალეტიც აქეთ მორჩა. ბევრი არაფერი აღარ უნდა მოკლედ ამ სახლს რა. და რა გესმნათ? სახლი არის ძალიან აი ნახეთ თან მაღალჭერიანი, ძალიან თანამედროვე, ძალიან მაგარი სახლია. აქ დაჟე ორი სართულზე შეიძლება გავუშვა რა. ესე ვთქვათ, ანტრესოლის ვარიანტში რო ეძახიან რა, ხო ხვდებით? ორ სართულზე შეგიძლიათ გავუშვათ საწოლები და რავი. ანუ ეს დროებით არის, ეს ფარდა და ის არ გეგონოთ რომ ეს რჩება აქ მაგარი ჯაკუზი კეთდება და ასე შემდეგ. მოკლედ, ვინც გამაქირავებინებს ამ თანამედროვე სახლს, რა თქმა უნდა, თავის ის რაც არის გადასახდელი, იმის გარდა კიდე დამატებით. კარგი ის იქნება რა. დაჟე რამდენი ხანიც იქნება თქმური, იმდენი ხანის რაღაც ყოველთვიურად რაღაც თანხას გადაუხდი რა. მაგაზე დავილაპარაკებთ. ეს კვარცი აქ წყალი და აქაც კიდე იმენა აი დიდი ჯაკუზი რო არის რა, ცხელი ცივი წყალი რო არის, მაგას ვთქვავ რა. მოკლედ, ლოკაცია სასწაული. მირიან მეფის ქუჩა არის და სახლის ღირებულება იქნება, ნახ 300 კვადრატული სახლი არის რა. სახლის ღირებულება იქნება დასრულებული იქნება 5500 დოლარი. მე მგონი ისეთ თანხას არ ვიძახი, რომ რაღაცა ის იყოს რა. ანუ ჩვეულებრივ ეხლა კორპუსის ბინები ღირს 1500 დოლარი და 1000 დოლარი 800, ნუ არ ვადარებ, ეს სხვა თემა, სხვა დონეა რა, ეს სულ სხვა რაღაცაა და ამაზე ნაკლებად ფიზიკურად არ მიღირს რა, იმიტომ რომ ბანკში მაქვს ძალიან ისე რა, ბანკი მინდა დავაფარინო რა, მოკლედ რა და ეს სიტუაცია მაქვს. თუ ვინმე მომეხმარება, კარგით, ნახვამდის.